მშვიდობისა, რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ ახლა უკვე მე-9 არხის ეთერშია გადაცემა ანატომია. 1 ოქტომბრამდე, ანუ არჩევნებამდე 60 დღეზე ნაკლები რჩება. ამ პერიოდის განმავლობაში ხელისუფლება ძალიან საინტერესოდ იქცევა და არანაკლებ საინტერესოდ იქცევიან არასამთავრობო ორგანიზაციის და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. რატომ გახდა ქართული საზოგადოებისთვის მარკ მალენის საინტერესო? ამ ამერიკელის მიმართ კითხვის ნიშნები მას შემდეგ გაჩნდა, რაც საერთაშორისო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოსთან მან თანამშრომელი ნინა ხატისკაცი დაითხოვა. შანტაჟი, ფარული გარიგება და მეგობრობა ხელისუფლებასთან. ვინ არის რეალურად მარკ მალენი და რატომ შეიძლებოდა ის ძალიან საინტერესო ყოფილიყო ქართული ხელისუფლებისთვის? დიპლომატის, არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლის თუ უბრალოდ უცხოელი ბიზნესმენის სკანდალური მიმოწერა ხელისუფლების წევრთან. მის სახელთან დაკავშირებული მხოლოდ ერთი კომპანიიდან მიღებული 58 მილიონი ამერიკული დოლარი. ახალაიას უწყებაში სპეცდანიშნულების რაზმის მწვრთნელად მივლენილი შვილობილი. რეალურად ვინ არის მარკ მალენი? და ნაციონალური მოძრაობის მიერ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ ღია და ფარულ ლობიზმში გადახდილი თანხები. გამჭვირვალე მარკი ანატომიაში. საკეთებ ჩადრევას. იმისთვის ვაკეთებ, რომ გაუხარდეს თვალს. დაინახოს და მე დაინახოს ის შესაძლებლობა, რაც ამ შადრევნების, ფასადების, ქუჩების, განათებების, ლამპიონების, ყველაფრის უკან დგას. თორე აბა ვიყო ტალახში ვიჯდეთ და ჭაობში და მე გითხარ ვინ მოვა და ვინ ჩადრევს. აი ხე ჩადეს ფული. რო ყველაფერი ეს გაკეთე და გაიმსო ეს შენობა ჩინარზია. საუბრობს და ხშირ შემთხვევაში, რომელშიც ხელისუფლება აღმოჩნდება ხოლმე ყველაზე ვრცლად საერთაშორისო ორგანიზაციებიდან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წერს. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც უკვე წლების განმავლობაში ქართულ ხელისუფლებაში კორუფციის ფაქტებს იკვლევს. ვინც თვალყურს ადევნებს საქართველოში ადამიანთა უფლებების დარღვევის ფაქტებს და ის, ვინც თითქმის ყველა არჩევნებზე დებს დასკვნას, თუ რა დარღვევებით ჩატარდა ეს არჩევნები. ეს ორგანიზაცია დასავლეთს გამჭვირვალე საქართველოს აჩვენებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 1998 წელს დაფუძნდა და დამფუძნებლებს შორის არიან ვახტანგ ხმალაძე, ნიკოლოზ ორველაშვილი, ლევან რამიშვილი, გიორგი უგულავა და სხვები. წესდებიდან ირკვევა, რომ ორგანიზაციის არსებობის გარკვეულ ეტაპზე გამგეობის ერთ-ერთი წევრის პოსტი ეკავა მოქმედ კულტურის მინისტრს ნიკოლოზ რურუასაც. უკვე 2001 წლიდან არასამთავრობო ორგანიზაციას უერთდება საქართველოში ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის წარმომადგენლობის ყოფილი ხელმძღვანელი მარკ მალენი. ვინ არის დაბადებით ამერიკელი მალენი, რომელიც საქართველოში ჯერ კიდევ 90-იანებში ჩამოვიდა და უკვე თითქმის 2 ათეული წელია ჩვენს ქვეყანაზე ზრუნავს. მის გამჭვირვალობაზე და როგორც ჩანს, ამ გამჭვირვალე ქვეყანაში საკუთარ თავზე ზრუნვაც არ ავიწყდება. საკეთებ ჩადრევას. იმისთვის ვაკეთებ, რომ გაუხარდეს თვალს. დაინახოს და მე დაინახოს ის შესაძლებლობა, რაც ამ შადრევნების, ფასადების, ქუჩების, განათებების, ლამპიონების, ყველაფრის უკან დგას. თორე აბა ვიყო ტალახში ვიჯდეთ და ჭაობში და მე გითხარ ვინ მოვა და ვინ ჩადეს ფულს. აი ხე ჩადეს ფული. რო ყველაფერი ეს გაკეთე. ამერიკელი NGO-შნიკი, როგორც ჩანს, არამხოლოდ იმ ტალახის წარმომავლობას არკვევს, რომელშიც ჩვენი ქვეყანა აღმოჩნდა, არამედ ამ ტალახიდან ამოსვლაშიც გვეხმარება. მარკ მალენი მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ჯეოკაპიტალის პრეზენტაციას პრეზიდენტ სააკაშვილთან ერთად დაესწრო. რა ინტერესები აქვს მალენს ჯეოკაპიტალში, რომელიც დეკემბრის თვემდე 5 მილიონის ჩადებას აპირებს ქართულ ეკონომიკაში. 2012 წლის 5 მარტის მონაცემებით ჯეოკაპიტალში მარკ მალენი 25%-იან წილს ფლობს. კიდევ ერთი ამერიკელი რალფ ბარლესონი და მისი ქართველი მეგობარი ირმა სვანაძე 24% ინაწილებენ, ხოლო შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება კავკაზუს ინვესტმენტსი 25%-იან წილს იტოვებს. ზუსტად 2 თვეში მონაცემები იცვლება. მარკ მალენი ზრდის საკუთარ 25%-იან წილს ჯეოკაპიტალში 30%-მდე. მცირდება ამერიკელი ბარლესონის, მისი მეგობრის და შეპასა კავკასუს ინვესტმენტის წილი 23%-მდე. ჯეოკაპიტალთან ერთად მარკ მალენი ორგანიზაციის ვებგვერდზე უთითებს, რომ მას მინიმალური საშემოსავლო წილი აქვს ასევე თბილისში, მთაწმინდის რაიონში განთავსებულ სასტუმრო ბეცში. მეტი მალენის ბიზნესის შესახებ ამ გვერდზე არაფერია მოთხრობილი. თუმცა რეალურად ბიზნესი, სადაც ამერიკელი ადამიანის უფლებათა დამცველის სახელი ფიგურირებს, გაცილებით სხვა სურათს იძლევა. მარკ მალენი
არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გამგეობის თავმჯდომარე. ფლობს 30%-იან წილს მიკროსაფინანსო კომპანია ჯეოკაპიტალში, რომელიც რამდენიმე თვეში საქართველოში $5 მილიონი დაბანდებას აპირებს. თავის მხრივ მალენის მეგობრები ირმა სვანაძე და რალფ პარლესონი კომპანია კავკაზუს ინვესტმენტთან ერთად ამავე ჯეოკაპიტალში 23%-იან წილს ინაწილებენ. თუმცა მანამდე მარკ მალენის საპროცენტო წილი ამ კომპანიაში მხოლოდ 25% შეადგენდა. რაც შეეხება ჯეოკაპიტალის ერთ-ერთ აქციონერს კავკასუს ინვესტმენტს, ამ ფირმაში 100%-იანი წილი ბოლო მონაცემებით ვინმე ნატალია სვანაძეს ეკუთვნის. თუმცა ირკვევა, რომ უკვე 2011 წლის მონაცემით ნატალია სვანაძესთან ერთად კავკასუს ინვესტმენტში 24%-იან წილს მალენის მეგობრები სვანაძე და პარლესონი ინაწილებდნენ. მარკ მალენის სახელს უკავშირდება კიდევ ერთი კომპანია საბა გრუპ ინტერნეშნალი. 2011 წლის მონაცემებით მალენი საბა გრუპის დირექტორია, ხოლო მოგვიანებით დირექტორად მალენისვე ირანელი მეგობარი და ამ კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი მაედე ჰასან ზადეგან ფუცარი ინიშნება. მარკ მალენი ადასტურებს მის ბიზნეს ინტერესს სასტუმრო ბედშიც. ადამიანის უფლებათა დამცველი ასევე ოფიციალური პარტნიორია კომპანია ვარდივ და ალექსანდრეში, სადაც პარტნიორთა რიცხვში სხვებთან ერთად არიან ბიზნესმენი შალვა ახალკაცი და დავით აფშილავა. კომპანია ვარდრობს და ალექსანდრეს მიერ შესრულებულ პროექტებს შორის ხვდებით. ბიზნეს ცენტრი ვაჟა-ფშაველაზე, დამკვეთი კომპანია რედიქსი, შეკვეთის მოცულობა თანხაში $30 მილიონი. ნადიკვარი 7 საცხოვრებელი კომპლექსი თელავში, აქაც დამკვეთი რედიქსია და პროექტის ღირებულება $5,300,000. ბანკი რესპუბლიკის სათაო ოფისი, დამკვეთი ბანკი რესპუბლიკა, ღირებულება $10 მილიონი. სადახლოს სასაზღვრო გამშვები პუნქტი, დამკვეთი ამერიკის შეერთებული შტატების ინჟინრების სამხედრო შენაერთი, ღირებულება $2 მილიონი. ეროვნული ბანკის ოფისი, კლიენტი ეროვნული ბანკი და პროექტის ღირებულება $1,300,000. 12 საცხოვრებელი კორპუსი, აქ დამკვეთად ადგილობრივი ბიზნესი სახელდება, საერთო ღირებულებით $1,400,000. საჰაერო ნავიგაციის მართვის კოშკი, დამკვეთი საქართველოს მთავრობა, პროექტის ფასი $4,500,000. ბიზნეს ცენტრი თავისუფლების მოედანზე, დამკვეთი რედიქსთან ერთად ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკია. პროექტის ღირებულება კი $4,300,000. ქორთიერდ მერიოტი, დამკვეთად აქ კერძო ინვესტიციების კორპორაცია სახელდება. პროექტის ფასად კი $250,000 მითითებული. იგივე კლიენტის მეორე პროექტია თბილისი მერიოტი, ხოლო ფასი $422,000. ამავე კომპანიას დაუკვეთა მსოფლიო ბანკმა თბილისის ოფისის აშენება, პროექტის ღირებულება $608,500. ტელეკომპანია იმედის ოფისი, დამკვეთი იმედი, ფასი $670,000. ობიექტი თბილისის ბანკთა შორისი სავალუტო ბირჟა, კლიენტი ეროვნული ბანკი, ფასი $208,000. გაერთიანებული ქართული ბანკის სათაო ოფისი და ფილიალები, დამკვეთი გაერთიანებული ქართული ბანკი, პროექტის ღირებულება $425,500 და ფონდი ღია საზოგადოება საქართველოს, იგივე სოროსის ფონდის სახელით ცნობილი თბილისის ოფისი. პროექტის ფასმა აქ $813,888 შეადგინა. მთლიანობაში ვარდროპის და ალექსანდრეს მიერ მიღებული შეკვეთების ფასმა $47,786,888 ამერიკულ დოლარს მიაღწია. აქ უკვე იკვეთება მარკ მალენის პარტნიორის და ახლო მეგობრის, შალვა ახალკაცის და გიგა ბოკერიას მამის, ლევან ბოკერიას გზები. შალვა ახალკაცი წლების განმავლობაში ბოკერიას მამის სახელთან დაკავშირებულ კომპანია არკ სტუდიაში აღმასრულებელი დირექტორი იყო. ასევე კომპანია რედიქსში ახალკაცი გახლდათ პროექტების მენეჯერი. კომპანია არკ სტუდიის მეწილედ კი გიგა ბოკერიას მამასთან ერთად მარკ მალენის კიდევ ერთი ბიზნეს პარტნიორი, დავით აფშილავა სახელდება. გიგა ბოკერიას მამის დაპროექტებულია და ასევე ვარდროპის და ალექსანდრეს მიერ შესრულებული კიდევ ერთი პროექტი გახლავთ საჰაერო ნავიგაციის მართვის კოშკი. გამჭვირვალედ კი დაახლოებით ასე გამოიყურება მარკ მალენის ბიზნეს და მეგობრული ურთიერთობები.
რით იყო დაკავებული მარკ მალენის სააკაშვილის გაპრეზიდენტებამდე. Დავაზობთ რამდენიმე ეპიზოდს პირადი მიმოწერიდან, რომელიც ამ დოკუმენტების მომწოდებლის ინფორმაციით მაშინდელი NDI-ის თანადირექტორს მარკ მალენს ეკუთვნის. ამ მიმოწერაში დაწვრილებით არის აღწერილი თუ სად, რა და როგორ უნდა მომხდარიყო. ადრესატი ნინო ბურჯანაძე, წერილის თანაავტორი მარკ მალენი. თარიღი 2003 წლის 22 ივნისი. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ გამონახეთ გუშინ დრო ჩვენთან შესახვედრად. ჩვენ ასევე მივესალმებით თქვენს დაინტერესებას NDI-სთან მჭიდროდ თანამშრომლობაზე და მზად ვართ ერთად ვიმუშაოთ იმ საკითხებზე, რომელიც მოახლოებულ არჩევნებს უკავშირდება. თქვენი მოთხოვნის შესაბამისად ჩვენ შევადგინეთ შემაჯამებელი ანგარიში იმ თემებზე, რომელიც გუშინ ერთად განვიხილეთ და მოუთმენლად ველით ჩვენს ორშაბათის შეხვედრას, სადაც უკვე ამ ანგარიშს განვიხილავთ. კოალიციის საკითხები. NDI-მ თავი მოუყარა ახალ მემარჯვენეებს, ნაციონალურ მოძრაობას და გაერთიანებულ დემოკრატებს და უკვე ბოლო რამდენიმე თვეა განვიხილავთ მათ გაერთიანებას და ამ პარტიების გაერთიანებული ოპოზიციის სახით წარმოდგენას. ტრადიციონალისტები და მცირე პარტიები ასევე განიხილებიან ამ ჭრილში. თუმცა თქვენ ხართ ლეგიტიმური ლიდერი და არა მხოლოდ პარტიის ლიდერი. თქვენი როლი ამ კოალიციაში მზარდი და მნიშვნელოვანია. ასევე ნათელია, რომ თქვენ სწორად ხედავთ ამ კოალიციის პოტენციალს. ასევე თქვენ შეგიძლიათ მკვეთრად გაზარდოთ კოალიციის ნდობის ფაქტორი ამ უკანასკნელის ჩამოყალიბების შემთხვევაში. არ არის აუცილებელი, რომ თქვენ დაესწროთ შეხვედრებს. უბრალოდ კარგი იქნებოდა თუ გამოგვიყოფდით ცალკე პერსონას თქვენი მხრიდან, ვისაც ექნება ჩვენთან მჭიდრო ურთიერთობა. თქვენ აცხადებთ, რომ აპირებთ კენჭისყრას ქუთაისის მაჟორიტარად. NDI-ის სურვილს გამოთქვამს იმუშაოს თქვენთან მჭიდროდ ამ საარჩევნო კამპანიის ფარგლებში, რათა დარწმუნებულები ვიყოთ, რომ თქვენ არათუ გაიმარჯვებთ, არამედ გაიმარჯვებთ მნიშვნელოვანი უპირატესობით. გუშინ თქვენ წამოწიეთ საკითხი ცნობილი ქართველების შეკრების შესახებ, რომლებიც სხვადასხვა სფეროს წარმოადგენენ და ვინც პოლიტიკური ოპოზიციის გარშემო გაერთიანდება. ჩვენ გვინდა შემოგთავაზოთ ჩვენი დახმარება, რომელიც გამოიხატება ამ თქვენი იდეის რეალიზაციაში და ასევე გვინდა შემოგთავაზოთ დახმარება თითოეული დეტალის გაწერაში. გვაქვს აზრი შევქმნათ რაიმე პეტიციის ტიპის დოკუმენტი, რომელსაც ხელს მოაწერენ ოპოზიციის ლიდერები. ეს მხოლოდ ერთი იდეაა, ჩვენ კიდევ რამდენიმე ასეთი შეგვიძლია შემოგთავაზოთ. თუ თქვენ ისურვებთ და გავყვებით ამ პეტიციის გზას, ან რაიმე სხვა მასებზე გათვლილ ქმედებას, თქვენ არ უნდა იყოთ წარმოდგენილი როგორც ამ პეტიციის უკან მდგომი პირი. ეს დოკუმენტი გაცილებით ეფექტური იქნება, თუ მას დაუგეგმავი, სპონტანური ხასიათი ექნება და ის უპარტიო ცნობილი ქართველი მოღვაწეების მიერ იქნება ინიცირებული. NDI-ის ხელმძღვანელობა მაშინდელ პარლამენტის თავმჯდომარეს მიმოწერის შემდეგ ნაწილში სთავაზობს ზემოთ ნახსენები ქარტიისთვის კონკრეტული ტექსტის შერჩევას და შემდგომი ნაბიჯების განსაზღვრას. სამოქალაქო გაერთიანება. თქვენს მიერ წამოჭრილ საკითხს, რაც შეეხება ცნობილი ქართველების გაერთიანების შესახებ, ჩვენ შეგვიძლია ეს საკითხი დავაყენოთ დღის წესრიგში სხვა პარტიების ლიდერებთან, ისე როგორც თქვენი იდეა, რაც მიეხმარება არჩევნების წინ ოპოზიციას გაერთიანებაში და იქნება ეფექტური ტაქტიკა ორ შემთხვევაში. პირველი ეს გააძლიერებს ზოგადად პოლიტიკურ სპექტრს და რა თქმა უნდა გააძლიერებს თქვენს პოზიციებს ამ პოლიტიკურ გაერთიანებაში. მთავარია თქვენი მნიშვნელოვანი როლი ჩანდეს ამ სამოქალაქო გაერთიანების გაძლიერებაში და არა მისი შექმნის ინიცირებაში. ეს მინიმუმამდე უნდა იყოს დაყვანილი. თუ ამ მორჩებელმა დაინახა, რომ ადგილი კიდევ ერთ პოლიტიკურ თამაშს აქვს, ეს დაასუსტებს ამ პროექტს და არ დაგეხმარებათ თქვენ პოლიტიკურად. ამ სამოქალაქო გაერთიანებას უნდა დაერქვას რაიმე მოქალაქეები ქართული დემოკრატიისთვის, ან ასეთი შინაარსის მაგვარი სახელწოდება. თუ ფიქრობთ, რომ სიტყვა სამოქალაქო ზედმეტად ოფიციალურად ჟღერს, შეიძლება ერქვას ქართველები დემოკრატიისთვის, ან სულაც რამე ამის მსგავსი და არა ამბიციური. გაერთიანების იდეა უნდა იყოს მოქალაქეების გაერთიანება, ვინც თავის მხრივ მოუწოდებს ოპოზიციას გაერთიანებისკენ. ამ ყველაფრის შესახებ მონაცემები სამ ლიდერ პარტიას გაეგზავნება და თქვენ. შემდეგი 6-8 კვირის განმავლობაში და რა თქმა უნდა, ეს პროექტი იმ შემთხვევაში იქნება წარმატებული, თუ ამ მოწოდებებს ათასობით ადამიანი მოაწერს ხელს. მიმოწერის შემდეგ ნაწილში NDI-ის ხელმძღვანელობა უკვე უფრო კონკრეტული ხდება და კოალიციას ქარტიის დასაწერად სპეციალურ ტექსტს სიტყვა სიტყვით სთავაზობს. Wordingi.
ქარტის ტექსტი ძალიან მნიშვნელოვანია. Შემიძლია შემოგთავაზოთ შემდეგი. ჩვენ ქვემოთ ხელის მომწერნი ნინო ბურჯანაძე, დავით გამყრალიძე, მიშა სააკაშვილი და ზურაბ შვანია გვერდებდებთ ჩვენს პარტიულ ინტერესებს, ამბიციებს და ვერთიანდებით ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. ჩვენ გვჯერა, რომ ამ 4 ლიდერს საქართველოსთვის სტაბილურობის, წარმატების და დემოკრატიის მოტანა შეუძლია. ჩვენ არ გვაღელვებს პარტიული სიები, ან ის თუ ვინ იქნება კოალიციის ლიდერი. ჩვენ გააზრებულად ვერთიანდებით ერთმანეთთან და ვიბრძოლებთ ამ არჩევნებში ისე როგორც ერთი. შემდეგი ეტაპი. აშკარაა, რომ სამუშაო ბევრია, ამიტომ უნდა დავიწყოთ რაც შეიძლება სწრაფად. პირველი ეტაპი უნდა იყოს. დავადგინოთ იმ ცნობილი ქართველი მოღვაწეების ვინაობა, ვინც გაერთიანდება ამ სამოქალაქო საზოგადოებაში. ასევე დავადგინოთ კოორდინატორების ვინაობა, ვინც იმუშავებს თბილისში. დავადგინოთ რეგიონალური კოორდინატორების ვინაობა. ჩავუტაროთ ინსტრუქტაჟი და ტრეინინგი რაიონების კოორდინატორებს. დაიწეროს და დაიბეჭდოს პეტიცია. როგორც ჩანს, რევოლუციონერების ამერიკელმა მრჩევლებმა დაჟინებული მოთხოვნის მიუხედავად ვერ შეძლეს ყველა ზემოთ ნახსენები პარტიების და ლიდერების გაერთიანება. თუმცა მიმოწერიდან ერთ თვეში იქმნება ზურაბ ჟვანიას პარტია გაერთიანებული დემოკრატები, რომელსაც მოგვიანებით მოქმედი პარლამენტის თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძეც შეუერთდა და ის ერთიან საარჩევნო ბლოკად ბურჯანაძე დემოკრატებად ჩამოყალიბდა. ნაციონალური მოძრაობა კი არჩევნებში დამოუკიდებლად გამარჯვების ამბიციით ამ გაერთიანებას მხოლოდ ზეპირად შეუერთდა და სამივე ერთად საკუთარ თავს წინააღმდეგობის ერთიან ფრონტს უწოდებდა. ინდიის ამერიკის დემოკრატიული ინსტიტუტის დახმარება, სადაც სააკაშვილი კონკრეტულად საპრეზიდენტო კანდიდატად არ მოიაზრებოდა, ნაციონალურმა მოძრაობამ უგულვებელყო და შტატებში პატრონაჟის ძიება საკუთარი ხაზით დაიწყო. რევოლუციიდან 9 წლის შემდეგ სახეზე გაზით გაგუდული პრემიერი, სახელმწიფო გადატრიალების თითქმის ორგანიზატორად და რუსულ ძალად წოდებული ყოფილი პარლამენტის თავმჯდომარე, საპარლამენტო ადგილებისთვის მებრძოლი მემარჯვენე ლიდერი და მაინც პრეზიდენტი სააკაშვილი მივიღეთ. ასევე გვყავს რევოლუციონერების ყოფილი მრჩეველი, ადამიანის უფლებათა მოქმედი დამცველი მარკ მალენი, რომლის მეგობრული და ბიზნეს ურთიერთობების საქართველოში ყოფნისას 2 ათეული წლის შემდეგ ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. სწორედ ამ კითხვის ნიშნებს ბრალდება მალენის არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოდან საარჩევნო პროცესების მონიტორინგის პროექტის ხელმძღვანელის ნინა ხატისკაცის სამსახურიდან მოულოდნელად დათხოვნა. არ ქმნიდა თუ არა უხერხულობას TI-ში, თუნდაც ის, რაც ცნობილი იყო, როდესაც პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი დაესწრო ჯეოკაპიტალის გახსნას და პრეზენტაციას ქუთაისში, რომელიც აპირებს 5 მილიონამდე ინვესტიციის ჩადებას და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ქვია დღეს ამ ჯეოკაპიტალს, სადაც მარკ მალენს 30%-იანი წილი აქვს. მარკ მალენი ამ პრეზენტაციას მიხეილ სააკაშვილთან ერთად ესწრებოდა. ორგანიზაციაში ამაზე განხილვა არც ყოფილა, უფრო მეტიც მე ამის შესახებ უბრალოდ ჩემი განთავისუფლების შემდგომ ისევ სოციალური ქსელებით შევიტყვე, ასე რომ მართალია ამის შესახებ თურმე ინფორმაცია გამოქვეყნებული იყო ვებგვერდზე, თუმცა ამის შესახებ ჩვენ ორგანიზაციაში შიგნით ლაპარაკი არ გქონია და მე ამის შესახებაც არ ვიცოდი. იცოდა თუ არა ორგანიზაციის რომელიმე თანამშრომელმა ის, რომ მარკ მალენის გელი ნიკა ამირეჯიბი გახლავთ, ამერიკის შეერთებულ შტატებში ეს ხოთ გავლილი, თვითონაც გახლავთ ჩინეთის საქმეთა სამინისტროს სპეციალისტების რაზმების წვრთნელი. ამის შესახებ მე ადრე ვიცოდი რაღაც რომ ის ჩამოსული იყო საქართველოში და მწვრთნელი იყო, თუმცა დღემდე არის თუ არა და რა საქმიანობას ახორციელებს არ ვიცი და სხვა თანამშრომლებთან მიმართებაშიც ნამდვილად არ მაქვს ინფორმაცია. ამ ტიპის მის საქმიანობაზე ჩვენ შიგნით არ გქონდა დისკუსია და მარკ მალენი არის გამგეობის თავმჯდომარე, ის ხო, რეალურად 10 წელია უკვე გამგეობის თავმჯდომარეა. ის თითქოს პირდაპირ არ ერევა ორგანიზაციის საქმიანობაში, ეს იყო ჩემთან მიმართებაში, ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მე ცალკე ვთქვათ აღმასრულებელ დირექტორთან არც ჰქონდა გასაუბრების საშუალება, მარკ მალენთან ერთად იყო ამაზე საუბარი, თუმცა თუ მართლა გამოვლინდება რაღაც ინტერესთა კონფლიქტი, ეს ალბათ უნდა იყოს ასეთი ორგანიზაციის შიგნით სერიოზული განხილვის თემა და მის გამგეობის თავმჯდომარეობასთან კითხვები უნდა დაისვას, რა თქმა უნდა. მარკთან ჩვენ არ ქონია საქმიანი ურთიერთობა, ბოლო წლების მანძილზე პრაქტიკულად ის ოფისში მოდიოდა ძალიან იშვიათად.
ძალიან იშვიათად და უბრალოდ რაღაც სტუმრის როლში ხანდახან დაესწრებოდა რაღაც კონკრეტულ ღონისძიებას. აი ეს იყო მისი ოფისთან ურთიერთობა რეალურად. ანატომიასთან საუბარში მარკ მალენი კატეგორიულად უარყოფს ინფორმაციას იმის შესახებ, რომ მას ნინა ხატისკაცის სამსახურიდან გათავისუფლებამდე ხატისკაცთან შეხვედრა ჰქონდა. თუმცა პარალელურ რეჟიმში ხატისკაცი ფარულ ჩანაწერს ავრცელებს, სადაც მარკ მალენი არათუ ხვდება ნინა ხატისკაცს, არამედ ყოფილ თანამშრომელს უკვე აშანტაჟებს კიდეც. მარკ მალენი ნინა ხატისკაცის დაშანტაჟების ფაქტს უარყოფს. მარკ მალენმა, რომელიც ამჟამად შეერთებულ შტატებში იმყოფება, მეცხრე არხის შეკითხვებს სოციალურ ქსელს Facebook-ით უპასუხა. ის ამბობს, რომ ხატისკაცი მხოლოდ სასარგებლო რჩევას აძლევდა და არანაირ შანტაჟ ადგილი არ ჰქონია. მისივე გამოგზავნილი პასუხებიდან ირკვევა, რომ მარკ მალენს არ აქვს ინფორმაცია იმ აუდიო ჩანაწერზე, რომელიც ნინა ხატისკაცმა მეცხრე არხს გადასცა. 35 წუთიან ჩანაწერში გარდა იმისა, რომ მალენი ხატისკაცს დუმილის სანაცვლოდ ფულს თავაზობს, ასევე ეუბნება, რომ თუ ის მედიას დაელაპარაკება, ახალი სამსახური დაწყება გაუჭირდება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გამგეობის თავმჯდომარე და NDI-ის ყოფილი შეფი ხატისკაცს ასევე ეუბნება, რომ ფონდღია საზოგადოებაში მისი მუშაობა სწორედ მან დაბლოკა. რა იყო ნინა ხატისკაცის დაშანტაჟების ბზით სამსახურიდან გათავისუფლების მიზეზი? მე მას არ ვაშანტაჟებდი. მიიჩნევთ, რომ ჩანაწერის გამოქვეყნება ორგანიზაციის იმიჯზე ცუდად იმოქმედებს? არა, ასე არ ვთვლი. დიდი იმედი მაქვს, რომ ნინა მთლიან ჩანაწერს გამოაქვეყნებს. ამ ფაქტმა დამახსენა ჩვენი მთავრობის რჩევები, როდესაც ისინი გაუფრთხილებლად ათავისუფლებდნენ თანამშრომლებს. ზუსტად იგივე მოხდა ჩემ შემთხვევაში და მსურს თქვენგან მოვისმინო ის კონკრეტული მიზეზები, რის გამოც დამითხოვეთ სამსახურიდან. სად უნდა გამერძელებინა საქმიანობა? უკანასკნელი წლების განმავლობაში თქვენ ჩვენი თანამშრომელი იყავით და ნაწილობრივ ჩემი დამსახურებაა, რომ თქვენ არ აგიყვანეს სოროსის ფონდში სამსახურში, რადგან მე მათ დაველაპარაკე. თუ გადაწყვეტეთ, რომ თქვენ უსამართლოდ მოგექცნენ და ამის სახალხოდ გაჟღერება გადაწყვეტეთ კიდევაც, მთელი სამყარო შემომიტრიალდება და დამიწყებს შეკითხვების დასმას და მე არ ვსურს ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემა. პასუხს კი გავცემთ, თუმცა არ მაქვს ამის გაკეთების სურვილი. მირჩევნია ვთქვა, რომ ნინა ჩვენთან დიდხანს მუშაობდა, თანაც საკმაოდ კარგად, თუმცა მას პატარა შვილი ჰყავს და ჩვენგან წასვლა გადაწყვეტა, რათა გაეგრძელებინა თავისი საქმიანობა. თქვენ თუ გქონიათ შეხვედრა ნინა ხატისკაცთან, მას შემდეგ რაც გიგაურთან შეექმნა? No, I had not talked. არა, მე ნინასთან შეხვედრა არ მქონია. ეს ეკა გიგაურის პრეროგატივაა, რომ მოეგვარებინა ის უთანხმოება, რაც მათ შორის არსებობდა. ზოგადად კი მე ვესაუბრე თანამშრომლებს ამ ყველაფერზე, თუმცა კონკრეტულად ნინასთან ამ კონკრეტულ საკითხზე არ მილაპარაკია. მიუხედავად იმისა, რომ მალენის ყოფილი კოლეგა ფრთხილად საუბრობს მისი შვილობილის და ახალაიას უწყების მჭიდრო თანამშრომლობაზე, მის ბიზნეს ინტერესებზე და მეგობრებზე ხელისუფლებაში, ფაქტია, მარკ მალენს ყველა ამ კითხვაზე მოუწია პასუხის გაცემა. როგორ მოახერხა მარკმა, რომ ის 10 წლის განმავლობაში, თითქმის 10 წელია უკვე თქვა TI-ის გამგეობის თავმჯდომარე. ანუ კარგია მთელი წლების განმავლობაში კარგად მუშაობდა ორგანიზაციამ. რატო არ იცვლებოდა გამგეობის თავმჯდომარეს? სამოქალაქო კოდექსის ყველა წესის დაცვით დაურეგისტრირდით რამდენიმე წლის წინ. ორგანიზაციის წესდება ყველასთვის ხელმისაწვდომია და ჩვენს ვებგვერდზედებს, ასე რომ შეგიძლიათ თავად ნახოთ. გამგეობის წევრები კენჭისყრით ირჩევენ თავმჯდომარეს. იცით რა? თავმჯდომარეობა ნიშნავს აკეთოთ ძალიან ბევრი საქმე. The board votes for the chair and I have been elected several times. და კერძოდ მარკ მალენი ძალიან კონკრეტულ მითითებებს აძლევდნენ მაშინდელი ოპოზიციის ხელმძღვანელებს და ხელისუფლების წევრებსაც კი, როგორ უნდა ემოქმედათ იმისთვის, რომ რა შეიძლება სწრაფად მომხმარებულ საქართველოში რევოლუცია და შეუერთოს ხელისუფლება ჩაენაცვლება ამ შემთხვევაში საერთაშორისო ხელისუფლება. No. არა, ეს ასე არ არის. ჩვენ მუშაობდით ყველა პოლიტიკურ პარტიასთან, მოქალაქეთა კავშირთან, ანუ შევარდნაძის პარტიასთან, ზურაბ ჟვანიეს, მიშას პარტიასთან. იყვნენ კონკრეტული პარტიები, ვინც ჩვენს რჩევებს უფრო გულისხმობით ეკიდებოდა. მაგალითად, ლევან მამალაძის მოქალაქეთა კავშირიდან არაინტერესებდა ჩვენ რას ვამბობდით. ჩვენ მუშაობდით მათთან, მაგრამ არ ვეუბნებოდით რა ეთქვათ. თუმცა კამპანიის დროს საჭირო რჩევებს ვაძლევდით, მაგრამ ეს ყველასთვის იყო, ეს იყო ტექნიკური სახის რჩევები. მაგალითად, ახალი მარჯვენეებისთვისაც. კი, ჩვენ ძალიან ვუჭერდით მხარს ოპოზიციას. ვურჩევდით მათ შეექმნათ კოალიცია მიშას, გამყრელიძეს, ჟვანიეს. But we did work very closely with them. I mean, we didn't really tell them what to say. არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, რომელიც ხშირ შემთხვევაში ებრძვის ხელისუფლებას, ამ საკითხს პირდაპირ მნიშვნელობით დებს, მინიმუმ მათთვის არასასიამოვნო დასკვნებს. რამდენად მისაღები არის ასეთი თქვა?
few different things. First of all, I don't really პირველი დავიწყოთ იქიდან, რომ მე საკუთარ თავს არ ვუყურებ ისე როგორც ამ ორგანიზაციის ხელმძღვანელს. მე ამ ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარე ვარ. მაგალითად, ხშირად მე არ ვიცი საერთოდ რა შინაარსის დასკვნას დებს ჩვენი ორგანიზაცია, ანუ ჩემი თანხმობა ამა თუ იმ საკითხზე საჭირო არ არის. როგორია თან მის შეასადგე გვერდში და მეორე ხელით ხელისუფლება აკრიტიკო? იქით ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს და იმას ამოწმებს, რამდენად გამჭვირვალეა ხელისუფლება. ეს ხდება საკმაოდ ხშირად. თქვენ იცით, რომ ჩვენ ხშირად გვიწევს მათი კრიტიკა და ვფიქრობ, ხელისუფლებას ესმის, რომ ეს ჩვენი სამსახურია. რა თქმა უნდა, არიან ხელისუფლების წევრები, ვისაც ეს ძალიან არ მოსწონს, არიან ისეთებიც, ვინც ფიქრობს, რომ მე ოპოზიციასთან დაახლოებული პირი ვარ. To report on times when the government has not been transparent. რა ბიზნეს ფლობს მარკი საქართველოში? I have internal გარდა იმისა, რაც გითხარით, მე კიდევ ერთი ობიექტი მაქვს, ანუ მაქვს ფინანსური ინტერესი სასტუმრო ბეციში. ვარ მეწილე პარტნიორი. I'm a part. Saba International რომ ესეც ამბობს. რა შეხება აქვს და რა ორგანიზაციაა Saba International? Saba is a consulting group. Saba International-ი მე დავაფუძნე ჩემს ირანელ მეგობართან ერთად, მაგრამ ამერიკის სანქციების გამო არ შეიძლებოდა ამის კეთება გამეგრძელებინა და მხოლოდ ამის გამო დავტოვე ეს პოზიცია. Partners, especially from Iran with Georgians. რაც შეეხება კომპანიას ალექსანდრე ვორდროფი და ალექსანდრე, ანუ მარკი ირიცხება კომპანიაში ოფიციალურ პარტნიორად. Right, that is a consulting. ეს არის კომპანია, რომელიც დააარსა ჩემმა მეგობარმა შალვა ახალგაზრდმა და მე ამ ბიზნესში არც ფული ჩამიდია და არც არასდროს ამიღია მათგან რაიმე თანხა. მას უბრალოდ საერთაშორისო დონის რჩევები სჭირდებოდა. But he wanted international advice on seeking contracts, and so I've agreed to be on the board of that organization. რაც შეეხება კომპანია ვორდროფ და ალექსანდრეს, უკანასკნელი პერიოდის განმავლობაში მის მიერ განხორციელებული პროექტებიდან მიღებული შემოსავალმა შეადგინა 58 მილიონი. ანუ მათ შორის არის რედიქსი, სადახლოს გამშვები პუნქტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კონკრეტულად რამდენიმე კომპანიაში, რომელთანაც შალვა ახალგაზრდა აკავშირებს მჭიდრო თანამშრომლობა, ფიგურირებს მაგალითად ლევან ბოგერია, გიგა ბოგერიას მამა. ძალიან რთული იქნება მარკისთვის მაყურებელს აუხსნას ანატომიაში გულისხმობ ის რომ მას ამ კომპანიიდან არ მიიღია შემოსავალი, რომ მას შალვა ახალგაზრდთან მეგობრობის გარდა არაფერი აკავშირებს. ის რომ შალვა ახალგაზრდა ლევან ბოგერიას უახლოესი მეგობარია, ბიზნეს პარტნიორია ფაქტობრივად და იყო წლების განმავლობაში არც სტუდიის თანამშრომელი შალვა ახალგაზრდა აღმასრულებელი დირექტორი, ან რთული იქნება მარკისთვის საქართველოს საზოგადოების დაწინაურება და ის რომ იგივე შალვა ახალგაზრდა გარდა იმისა რომ მეგობრობს და მჭიდრო relationship-ში ლევან ბოგერიასთან ოფიციალურად ირიცხებოდა ლევან ბოგერიას პარტნიორად. იყო წლების განმავლობაში მისი აღმასრულებელი დირექტორი. იგივე ერთ-ერთი პროექტი, რაც შესრულებული აქვს ვორდროს და ალექსანდრეს საჰაერო ნავიგაციის კოშკის ეხება კონკრეტულად აშენებას, ეს თემა სწორედ ლევან ბოგერიას მამის მიერ დაპროექტდა. Misha came to the opening because მიშა იმიტომ მოვიდა ჯეოკაპიტალის გახსნაზე, რომ ეს არის ახალი კომპანია, რომელიც ფულს დებს ქართულ ეკონომიკაში. ჩვენ ახალი საქმეები უნდა ვაკეთოთ. მიშა იქ ცოტა ხნით მოვიდა და ჩვენ ეს ძალიან დავაფასეთ და ძალიან კარგი იყო. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ აქ რაიმე სხვა სახის კომუნიკაცია იყო მთავრობასთან, ამ ბიზნესთან დაკავშირებით. რაც შეეხება ვოლდროს და ალექსანდრეს, მე არ ვიცი რა შემოსავლები აქვთ მათ. მე მათთვის არასდროს მიმიცია საქმე. მე არ ვიცი ვინ რას აკეთებს ამ კომპანიაში, მე არ ვიცი როგორ გითხრათ, ძალიან ძნელია, მაგრამ მე ამ ბიზნესიდან ნამდვილად არასდროს ამიღია ფული. მე არასდროს ამიღია ფული შალვა ახალგაზრდისგან. ვიცი რომ ის ლევან ბოგერიას მეგობარია უკვე ბევრი წელია და მუშაობდა მასთან. ზოგადად ლევან ბოგერიას ძალიან წარმატებული არქიტექტორია. I don't know whether it's difficult to explain this or not, but I've never taken any money from that business or from Shalva Akhalkatsi. Now, I know that he is friends with Levan Bokeria and has been for many years, and they work together. And Levan Bokeria is a very talented architect. And I don't know what to say other than that. არ ვიცი, მე არასდროს ამიღია ფული ამ ბიზნესიდან. მე ამაში არ ჩამიდია და არ მიმიღია ფული. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ანუ ნინას ადგილას იმუშნება შალვა ახალგაზრდის შვილი გიორგი ახალგაზრდა. ახალგაზრდის შვილი ნამდვილად არის ჩვენი გამგეობის წევრი.
თქვენი გადასაწყვეტია რამდენად დამაჯერებლად გამოიყურებოდა ჩვენს მიერ მოძიებული მასალა, დასმული კითხვები და მარკ მალენის ყველაზე გამჭვირვალე ორგანიზაციის ხელმძღვანელის პასუხები. და კიდევ ერთი ჩვენი პრეზიდენტისთვის. ამბობენ ხოლმე ის რაც ყველას ტალახი ეგონა, ერთადერთი სუფთა ადგილი აღმოჩნდა. ვშიშობ ჩვენს შემთხვევაშიც ასეა. დავფიქრდეთ საკუთარ ანატომიაზე.